Goris Dilas საფეხბურთო სკოლის სტადიონზე საერთაშორისო ჩემპიონატის ფინალური მატჩი გაიმართა. Ერთმანეთს გორის ახალგაზრდული ნაკრები ქართლი 2011 და ბაქოს ნეფჩი დაუპირისპირდა. Თამაშის პირველივე ტაიმში ბაქოს ნეფჩმა უპირატესობა მოიპოვა და 3 გოლი გაიტანა. მეორე ტაიმში გორის გუნდმა მოწინააღმდეგეს 1 გოლით უპასუხა, თუმცა ანგარიშის გათანაბრება ვეღარ შეძლო და თამაში აზერბაიჯანელების გამარჯვებით 4-1 დასრულდა. საერთაშორისო ტურნირში პირველი ადგილისა და შიდა ქართლის თასის მფლობელიც ბაქოს ნეფჩი გახდა. მეორე ადგილი კი გორის გუნდმა ქართლი 2011-მა მოიპოვა. ნამდვილად დიდებული რამ არის ახალგაზრდა თაობისათვის, იმიტომ რომ ეს არის დამეგობრება, ურთიერთ გაზიარება საფეხბურთო მეურნეობისა და მე დავინახე რამ ხელა სიყვარული და თქვენ ახლაც ხედავთ რომ რამ ხელა სიყვარულია ერთმანეთისა, ისინი დამეგობრდნენ, ხვალზე რა იქნება, ვინც ადითამაშებს რომელ კლუბში, შეიძლება ერთათაც მოუწიოთ თამაში და წინწახდებული საქმე იქნება და ალბათ ყველაფერი ისე იქნება როგორც წესი და რიგია. თელ ამიერკავკასიაში და მე მგონი საერთოდ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი ბაქოს ნეფჩის. მართალია დავმარცხდით ფინალში, ღირსეულად გაიმარჯვა ბაქოს ნეფჩმა, მაგრამ ასეთი მატჩებით ჩვენი ფეხბურთელები გაძლიერდებიან და რამოდენიმე წლის შემდეგ იმედი მაქვს, რომ დიდ წარმატებებს მიაღწევენ. საკმაოდ დაძაბული ტურნირი ჰქონდა ორივე გუნდმა, ქართლმაც და ბაქოს ნეფჩმაც ბრწყინვალედ ითამაშეს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო რეგიონის ხელმძღვანელობას და ფეხბურთის ფედერაციას ასეთი კარგი მასპინძლობისთვის. ჩვენ საქართველოს დროებით ვტოვებთ, მომავალშიც აქტიურად მივიღებთ მონაწილეობას თქვენს ქალაქში დაგეგმილ თამაშებში. ფედერაცია ფუტბოლ, რეგიონალური ფუტბოლ ფედერაცია. საერთაშორისო ჩემპიონატი გორში სექტემბრის თვეში განახლდება. ქართლი 2011 სამი ქვეყნის, თურქეთის, სომხეთის და აზერბაიჯანის ახალგაზრდულ ნაკრებებს უმასპინძლებს.